ესე იგი, ამ ვიდეოს სათაური ესეთი აქვს, რატომ ვერ დავდე გუშინ 10 საათზე ვლოგი, რომ დაკბირდით. სადღაც 10 იყო დაწყებული, როცა წამოვედით ცხენის წყალიდან. უი, ცხენის წყალიდან და მანქანა ვერ ამოვიდა რა იქიდან. 4:40 იყო რაღაცა, იქ ჩადიოდი, დაღმართი იყო, მაგრამ აქ ვეღარ ამოდიოდი. მეორე გზა იყო, სასწვლის საათი შეგვეძლო და დაგვეხმარა ვიღაცეები, გვითხრა რომ ისა არის სასწველი, მაგრამ ორი წყალი შეგხვდებათ რო რა. ორი დღის წინ ხო გამოუშვეს ცაგერში რაღაცა ის წყალდიდობები იყო და ხო გამოუშვეს წყალი ცხენის წყალზე და არისო იქა სასწველი, მაგრამ ცოტა გაგიჭირდებათ, გვითხრეს. მერე მანამდე სანამ იქ რო ვწვალობთ ასვა სტარტერი გავფრინდა, მანქანას ვაწექით და აიქოქება ჩაქრება და აიქოქება ჩაქრება და საბოლოოდ დავქოქეთ რა. წავიდა მერე ჩვენ ფეხით ამოვედით იქიდან. და აქვეა ესენი ეწვალებიან რა ამ მანქანას რა. ვეწვალეთ და საბოლოოდ დავქოქით რა ეს მანქანა. ხო და ვიცი საბოლოო ჯამში თავგადასავალი გამოვიდა ესა ჩანს. მერე იქიდან ამოიყვანეს ეს მანქანა, ბევრი ეწვალეს, ახლა 1 საათი, საათნახევარი ეწვალებოდნენ, ამოიყვანეს და მერე ვიღაცები დაგვეხმარეს, სხვათა შორის არ ველოდი და ბევრმა ორი მანქანა იყო, ერთმა ზევით დააყენეთ, დაგვეხმარა იმათმაც და ქვევიდანაც ვიღაცები იყვნენ კაი ხანი იქ და იმას ქნეს, დაგვეხმარეს ისინიც. რა ვიცი, ჩემგან რესპექტი, ვინც გააჩერა მანქანა და დაგვეხმარა, ორი წუთი მაინც იკითხა, რომ რამე ხო არ გიჭირთო.